1923 წელს კონრადმა გამოიკვლია ავსტრიის მიწისძვრები და აღმოაჩინა კიდევ ორი ტალღა, პევარსკლავიანი და ესვარსკლავიანი. Რომელთა სიჩქარეები იყო PN-სა და PŽ-ის შორის, ანუ მეწინავე და პირდაპირ ტალღების სიჩქარეებს შორის. ამით მან გამოთქვა ვარაუდი, რომ ქერქში არის კიდევ გამყოფი საზღვარი და მას ხშირად უწოდებენ კონრადის საზღვარს. ქერქის შემადგენელი ნივთიერებების შესწავლის შედეგად დაადგინეს, რომ ქერქის ზედა ფენა შედგება გრანიტისაგან, ხოლო ქვედა ფენა ბაზალტისაგან. მოხოს ქვემოთ არის დუნიტი და პერიდოტი. 50-იან წლებამდე ქერქის აგებულების შესასწავლად გამოიყენებოდა ახლობელი მიწისძვრების ჩანაწერები. გამოკვლევებმა აჩვენეს, რომ ქერქის ფენის სიმძლავრე და მასში შესაბამისად სიჩქარეები იცვლებოდა რაიონის მიხედვით. მაგალითად, შუა აზიაში ქერქის სისქე აღწევს 50 კილომეტრს, ხოლო იაპონიაში 15 კილომეტრს. მაგრამ მეთოდი, რომელიც დამყარებულია მიწისძვრის დროს წარმოშობილ სეისმურ ტალღებზე, აქვს შემდეგი უარყოფითი მხარეები. პირველი, იგი გამოიყენება მხოლოდ იქ, სადაც ხდება მიწისძვრები. მეორე, მიწისძვრის ჩაწოლის სიღრმე არ განისაზღვრება ზუსტად, ამიტომ იგი მოქმედებს ფენის სისქის განსაზღვრაზე. თუ კერა არ მდებარეობს ზედა ფენში, მაშინ მის ქვემოთ მდებარე ფენების სისქეები და მასში სიჩქარეები ვერ განისაზღვრება. მეოთხე, სადგურები არ არიან განლაგებული წყაროსთან ერთ პროფილზე და ამიტომ გამყოფი საზღვრის დახრას ვერ განსაზღვრავთ. ამიტომ ქერქის დეტალური აგებულების შესასწავლად უფრო ხელსაყრელია აფეთქების გამოყენება, რომლის კოორდინატები და აფეთქების დრო ზუსტად არის ცნობილი. პირველად, აფეთქებით მიღებული სეისმური ტალღები გამოყენებული იქნა გერმანიაში 1921 წელს, ხოლო 50-იანი წლებიდან აფეთქებები ინტენსიურად გამოიყენებოდა დედამიწის ქერქის შესასწავლად. ამ მეთოდს ჰქვია ღრმა ზონდირების მეთოდი. Deep Seismic Sounding, ანუ შემოკლებით DSS. ანუ DSS. ამ მეთოდმა საშუალება მოგცა შეგვესწავლა ქერქის აგებულება როგორც კონტინენტებზე, ისე ოკეანეში. ქერქში ძირითადად გამოყოფენ სამ ფენს: ზედა დანალექი, რომელშიც გავრცელებულ სიგრძივ ტალღებს აქვს სიჩქარეები 2-დან 5 კილომეტრ წამამდე. მისი მაქსიმალური სისქე საზოგადოდ არ აღემატება 10-15 კილომეტრს, მაგრამ ზოგიერთ წერტილში აღწევს 25 კილომეტრს. შემდეგ მოდის გრანიტის ფენი, რომელშიც სიგრძივი ტალღების სიჩქარეები დაახლოებით ტოლია 5.5-დან 6 კილომეტრ წამამდე, ანუ იმდენი, რაც არის გრანიტში, და ამიტომ დაერქვა მას გრანიტის ფენი. მისი მაქსიმალური სისქე დაახლოებით 30-40 კილომეტრია.
ქერქის ქვედა ფენს ქვია ბაზალტის ფენი, სადაც გრძივი ტალღების სიჩქარეები, ვეპეები არის 6.7-დან 7.4 კილომეტრ წამამდე. მისი სისქე დაახლოებით 15-20 კილომეტრია. გარდა იმისა, რომ ოკეანური ქერქის სისქე გაცილებით ნაკლებია კონტინენტურზე, იგი თავისი თვისებებით განსხვავდება კონტინენტური ქერქისაგან. ოკეანური ქერქი იწყება კონტინენტური ფერდობიდან და თითქმის უწყვეტლი ვრცელდება ოკეანეთა ფსკერზე. არ არის მხოლოდ ოკეანურ რიფტების და დიდი ტრანსფორმული რღვევების ზოგიერთ მონაკვეთებზე, სადაც მანტია უშუალოდ ზედაპირზეა გაშიშვლებული. დამახასიათებელი თვისებაა ის, რომ ქერქის სისქეები ცოტათი იცვლება მსოფლიო ოკეანეში, მაშინ, როცა კონტინენტალური ქერქი ხასიათდება სისქის დიდი ცვალებადობით. ოკეანური ქერქის სისქე არ არის დიდი და საშუალოდ 5-7 კილომეტრს უდრის. მერყეობს 0-დან 7 კილომეტრის ფარგლებში. ქერქი ყველაზე თხელია ტრანსფორმულ რღვევებში და ოკეანურ რიფტებში, ხოლო უფრო სქელია წყალქვეშა მთების, ოკეანური კუნძულებისა და წყალქვეშა ზეგნების ქვეშ. ოკეანური ქერქი სამი შრისგან შედგება. პირველი ფენა არის დანალექი, წყლით გაჯერებული. მისი სისქე არ არის დიდი, დაახლოებით 9 კილომეტრი. თუმცა მერყეობს საკმაოდ დიდ ფარგლებში, 0-დან რამოდენიმე კილომეტრამდე. იგი ყველაზე სქელია ოკეანე კონტინენტის საზღვარზე, თხელი შუა ოკეანური ქედების თხემურ ნაწილში. დანალექის შრის სტრუქტურა მარტივია, ნალექები დაუნაოჭებელი. ნალექების ასაკი და შედგენილობა შესწავლილია წყალქვეშა ბურღილებით, წყალქვეშა აპარატებით მოპოვებული მასალების საშუალებით. დადგენილია, რომ ნალექების ასაკი არ აღემატება 180 მილიონ წელს. ოკეანური ქერქის მეორე შრე განლაგებულია დანალექის შრის ქვემოთ. ამ შრის სისქე დაახლოებით 1.2 კილომეტრია. იგი სუსტად არის დეფორმირებული და მისი განლაგება თითქმის თარაზულია. ასაკი ისეთივია, როგორც მასზე განლაგებული დანალექის შრისა. ოკეანური ქერქის მესამე შრე შედგება ფუძე შედგენილობის გავრო-გავროდიაბაზები მაგმური ქანებისაგან. მისი სისქე დაახლოებით 5 კილომეტრის ტოლია. იგი ახლოს არის ბაზალტის ფენასთან. ოკეანური ქერქის კვლევა ბურღილებით შესაძლებელი გახდა მხოლოდ ბოლო ათწლეულებში სპეციალურად შექმნილი საბურღი ტექნიკის მეშვეობით. მსოფლიო ოკეანეში დღეისათვის 800-ზე მეტი ბურღილია გაჭრილი. ბურღილებით, დრაგირებით და წყალქვეშა აპარატებით ოკეანის ფსკერის მხოლოდ წერტილოვანი კვლევაა განხორციელებული. ფართობული შესწავლა კი გეოფიზიკური მეთოდებით ხდება, რომელთაგან პირველი და ძირითადი სეისმური მეთოდებია. ოკეანური ქერქის შრეები მნიშვნელოვნად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან საშუალო სიმკვრივით და მასშტაბამდე სეისმური ტალღების გავრცელების სიჩქარეებით. დანალექ შრეში სიგრძივის სეისმური ტალღების სიჩქარეები იცვლება 1.7-დან 5.0 კილომეტრ წამამდე. ბაზალტურში 6-დან 7.7 კილომეტრ წამამდე. შესაბამისად, პირველი შრის საშუალო სიმკვრივე მერყეობს 2-დან 2.5 გრამ სანტიმეტრ კუბში. მეორე შრისა დაახლოებით 2.6 გრამი სანტიმეტრ
კუბში, ხოლო მესამე შრისა კი დაახლოებით ტოლია 2.9 გრამი სანტიმეტრ კუბზე. ოკეანური ქერქის საზღვარი ზედა მანტიასა უმეტესად მკვეთრია. მანტიის ამგები ქანების უფრო მაღალი სიმკვრივის და სეისმური ტალღების გავრცელების სიჩქარეების კვეთრი ზრდის გამო. საზღვარი არ ამკვეთრია მხოლოდ შუა ოკეანური ქედების თხემური ნაწილების ქვეშ, მაღალი ტემპერატურის გამო, რაც გამოწვეულია ღერძულ ნაწილში ასთენოსფეროს ზედაპირთან ახლოს მდებარეობით და ვულკანური მდინარის შემოჭრით. ოკეანური ქერქის დამახასიათებელი არის ის, რომ იქ არ არის გრანიტის ფენა, მაგრამ აუცილებლად არის ბაზალტის ფენა სიჩქარით, სიგრძივი ტალღის ბპ-ს სიჩქარით 7 კილომეტრი წამში.